Okay, sound repeat. Mamulishino. Sakartvelos. Istoriashi qopila. Didi dghebi rocha. Akhali sakartvelo daimada ase iqo. Titkoris shemdeg. Titkorze. Akhali. Gamouqidebeli da dzileri sakartvelo daimada. Aseve 9 aprils 99 წლის ჩაეყარა საფუძველი და 91 წლის 9 აპრილს დაიბადა ახალი დემოკრატიული ხალხი. კეთილი საქართველოს რესპუბლიკა. დღევანდელი ხელისუფლება და ზოგიერთი არახელისუფალი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ჯიუდა დაცხადებელ 26 მაისს. არა ბატონებო, საქართველოს რესპუბლიკა დაიბადა 1991 წლის 9 მაისს. 9 აპრილს, დიახ, 9 აპრილს. და 9 აპრილის აქტის დაკავშირებით შევიდა ის 31 მარტის რეფერენდუმთან ერთად გაეროს შემადგენლობაში. Ასე რომ, სულიად საქართველოს დღეს აქ, რა თქმა უნდა, ისეთივე საზეიმო დღე, როგორიც იყო დიდგორი, შამქორი, ბასიანი, სადაც დაიბადა ახალი საქართველო და 9 აპრილის გმირები დიდი ზვიადის არ იყოს საში იმათი სულები ჩვენთვის უცნობი. ამიტომ ბატონებო, მინდა სულას მოგილოცოთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე და საქართველოს რესპუბლიკის დაბადების დღე 9 აპრილი. 1991 წლის 21 მარტს ბატონმა ზვიად გამსახურდია რეფერენდუმი ჩაატარა. შემდეგი კითხვით დანახმა ხარ თუ არა აღსდგეს 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტით გამოცხადებული საქართველოს დამოუკიდებლობა. იახაც ბატონებო, ზვიად გამსახურდიას შეეცლო ერთადერთი კითხვა დაესვა დანახმა ხარ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის და რეფერენდუმის პასუხი იგივე იქნებოდა, ანუ აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოს მოსახლეობის ქართველები და არაქართველები წისებდნენ დაზებითად ხმას. მაგრამ ბატონმა ზვიადმა დიახაც ასე იმიტომ დასვა ეს კითხვა, რომ მემკითხველთ თითობა, ტერიტორიული მთლიანობა და ყოველივე ის, რაც საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ჰქონდა, გაეგრძელებია სამართალ მემკითხველობა 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით და იმიტომაც ჰქვია მას დამოუკიდებლობის აღდგენა. აი ამას გილოცავთ ბატონებო და კარგად დაემახსოვროს ყველამ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე საზეიმოდ არის 9 აპრილი, ხოლო 26 მაისი არის 1918 წლის დამოუკიდებლობის გამოცხადების დღესასწაულის. ბატონებო, სხვა სახელმწიფო იყო, სხვა წყობის მართალია ქართული და საქართველოს თავის ისტორიაში ბევრჯერ ჰქონია ასეთი თარიღები, ხოლო დღევანდელი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე გახლავთ დღევანდელი დღე 9 აპრილი და ეს არის საზეიმო დღე. საქართველოს რესპუბლიკას გაუმარ! საქართველოს კანონიერ ხელისუფლებას გაუმარ! გაგიმარჯოთ! ჩვენ გამსახურდიას საქართველოს გაუმარჯოს ბატონი! ბატონო! ვესო? არა, არა, არა. მოდი პაუზა. არა, მე რა გავიდეს ხოლმე. არა, გამოდი. მე გავიხსენე ბატონებო ცხრამთან დაკავშირებულ რამდენიმე ეპიზოდს. მოგეხსენე ბატონო, სპოროტების იმპერიაში ყველანაირი ანტისამთავრობო მიტინგები კაცრად ისჯებოდა, მაგრამ ქართველმა ერმა
გამაგვიდებლობის მოთხოვნით. 9 აპრილს გასია უდიდესი რისკი და ის კვირები, რომლებიც 9 აპრილს შეეწირნენ, ამაზე წავიდნენ შეგნებულად. მოგესალმება თბილისის იმპერიას კოტან საგრულად ჩაფიქრებული ხალხის დარბევა ხოცავდნენ ძირითადში ქალებს, რომ შემდგომ ეთქვათ, რომ ქართველებმა ჭკვეტაში დახოცეს თავიანთი ქალებიო და ამნაირად ქართველებისთვის დაებრალებიათ 9 აპრილის ტრაგედია. ბევრი რამე შერჩა რუსეთის იმპერიას, მათ შორის ბალტიისპირეთში დიდი სისხლისღვრები, ბაქოში უზარმაზარი მსხვერპლი ხალხის, მაგრამ 9 აპრილი არ შერჩა და 9 აპრილმა ვლაცლავ ჰაველის არ იყოს. 9 აპრილმა არამარტო საქართველოს მოუტანა დამოუკიდებლობა, არამედ მან სოციალისტურ ბანაკის ქვეყნებს, რომლებიც საბჭოთა იმპერიის მიერ იყვნენ დამონებული, აი მაგაც უყოლას მოუტანა დამოუკიდებლობა. ამრიგად ბატონებო, 9 აპრილი არ გახლავთ მარტო ქართული ფენომენი, ის არის ახალი დემოკრატიული მსოფლიოს დაბადების დღე. რამე თუ სწორედ 9 აპრილის დამოუკიდებლობის შემდეგ დაიბადა საქართველოს რესპუბლიკა და დაიბადა ახალი მსოფლიო. მეგობრებო, საზოგადოებას დიდი აჯანყების გამოიწვია ბატონი სიარის მიმართვა და მეფუტობა გერადი ტელეკომპანია კავკასიამა ჩაიწერა ჩვენისა, მაგრამ სამაცხინო ტელევიზიები სადაც გაიქცნენ. სამაცხინო ტელევიზიები, რუსთავი 2, ეკატერებული პირველი არხი და შემდეგ ეს იმედები და შემდეგ. რომელი სახელმწიფო ტელევიზია არის, პირახე გაიქცა. არც დაინტერესებს, რომ დაი ბატონი სიარის ისე სიტუა, რომ ჩაეწერათ, მაგრამ არა უშავს. ბატონო, მე სამაცხინო მასმედია შევანადეს და საგაშნე და გაგებელ პასუხს. აი ამ საშინ დანაშენების გამო. მეგობრებო, სანამ სიტუაციას გადაჩენდეს მომს გამოსეს, მე მინდა საზოგადოებას საჩნობო, რომ პოლიტიკათი მარისოდე გასახუდიას ჩართველობა უკისრად მძიმე არის, მისი მდგომარეობა ძალიან დაძიმებულია, მოგესალმებით მან რამოდენიმე ერთიწლიანი ფაზად შიშინობა გამოაცხადა და ის ამჟამად გუშინ მინდა ჩითხრათ, რომ პენიტენციალურ სისტემაში ტალმახელიძის უწყებამ დამალა და კაცი 2-3 საათი ჩვენ ვეძებდით, რომ აღარ იყო გდანის ციხეში. და ის ამჟამად ჩვენთვისვე ცნობილია, გადაყვანილი არის რუსთავის ნომერ 2 კოლონიაში. გადაიყვანეს ბაჩოზე გასახუდია, არადა მისი ჯანმრთელობა უკეთ მძიმე არის, ის ექვემდებარება დაავადებულ სამედიცინო ფუშეას, ასე ვთქვათ, ესე იგი მოსახურებას, მაგრამ არათუ ციხის საავადმყოფოში დატოვეს, არამედ ის გადაიყვანეს რუსთავის კოლონიაში. მინდა გითხრათ, რომ ეს იყო პასუხი აი ამ რეჟიმის, რომელს თუშეს მინდა თქვა, რომ მან რამოდენიმე თვისი ძალიან ცნობილი და სერიოზული წერილი გაუგზავნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ბატონ ბარაკ ობამას. და საქართველოს ამ წერილში აღნიშნული არის, თუ რა საშიშ მდგომარეობა დღევანდელ საქართველოში და ჩვენს პოლიტკატიმარი, ჩვენს საქართველოს პრეზიდენტის ღირსეული გაუწევი შირი ჩვენ გასახუდია, თუ რომ ესე იგი ამერიკა და მთელი დაინტერესებული მსოფლიო სიზებრი კაცობრიობა დაეხმაროს ქართველებს ამ საშიშ მდგომარეობის გაუშტერენ. მეგობრებო, გამარჯოს ჩვენ გასახუდიას, ფაშისტებო პოლიტიკებს, ფაშისტებო პოლიტიკებს ჩვენ გასახუდიას. მეგობრებო, შემდეგ მოგმართოთ აფხაზეთიდან დელირი ბატონი დიმიტრი რომანაძე. მოგესალმებით მეგობრებო, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. საქართველოს მტრები 20 წლის უკანდელ დამოუკიდებლობის აღდგენას არაფრად აგდებენ და დღესაც იგივე მეთოდებით ეძვიან საქართველოს დამოუკიდებლობას. ხალხი, რომელიც არ აღიარებს 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ისინი არიან ყველა ბოლშევიკები და ბოლშევიკების თანამავლები. 26 მაისი კი ბატონო იყო 1918 წლის დამოუკიდებლობის, ანუ პირველი რესპუბლიკის დაბადების დღე. მაგრამ 9 აპრილი არის მეორე რესპუბლიკის დაბადების დღე.
გამოიგენა. მე ყველა შვიდა, ყველა კრატოდო პოლიტიკოს, თუ საზოგადოებრივი ორგანიზაციებს, ადამიანებს, ვინც ამას იძახის, რომ ხალხი არის, თორმე დიდი ტრაგედია, თორმე ხალხი იყო დიდი სხვისულელი, ერთ-ერთმა ადამიანმა, თავად შვილმა, ასეთი რამე ამცნო საქართველოს, რომ ხალხი იყო სხვისულელი, იდიოტიზმიო, ამას ვინც ამბობს, თავად არის იდიოტი და თავად არის სამთავროს გამყიდველი. მეგობრებო, ბრძოლა რომელიც დაიწყო 99 წლის 9 აპრილს დღესაც გრძელდება და აუცილებლად მივა ის პირისთვის, აუცილებლად მივა საქართველოს გამართლებისთვის, აუცილებლად მივა საქართველოში კანონიერებისა და სამართლიანობის აღდგენისთვის. იცოდეთ, ჩვენ აქ დღეს შეიძლება ბევრი არ ავართ, მაგრამ დაგხვდება დრო, ჩვენი საქართველო გაიგებს. თუ როგორ ემჯის ბოლშევიკების თავმჯდომარე დღეს საქართველოს 9 აპრილი, როგორც ბატონის მიერ გამსახურდია ბრძანება, არის ამ დღეს დაიყვანა სხეული, რომ ამ დაუფლებას სამბა და სერფობა უტანა ქვეყნის სამოუკიდებლობა. აქ სწორად იქნა აღნიშნული, სამყაროშიც დაიყვანა ქართველთა სისხლი, ბასიანშიც, მაგრამ ეს იყო გამართლება. 9 აპრილს დაუფლებას სისხლმა ქვეყნის გამართლება მოუტანა და ასე, რომ 9 აპრილი საქართველოს სამოუკიდებლობის დღეა, 9 აპრილი ჩვენი გამართლების დღეა და მუდამ ერთად და დაშმოდებული ვარ. დადგება ის დღე, როგორიც იყო 1999 წლის 9 აპრილი, ყველა ერთად გააქტიანებული. აი რა გამარჯვებაზე აღიმართება ეს დროშა, ქართული სახელმწიფო დროშა, სამფეროვანი დროშა. სამარა დადგება ეს დრო, ჩვენი ისტორიის, ჩვენი აქტიანობის, ჩვენი სიმსვნის და სამარა ისტორიის თანახმას გამარჯვება. შემოსვლაზე სააკაშვილი და მისი ხალხი შეხვდება. ამას გასწორებ, ვიწოვოთ ერთად, ვიწოვოთ ზიადის დღით. ასაკველელია, ჩვენ დღევანდელ დღეს აქ მომინინგეები აქციის მონაწილენი მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ თუ გინდა, რომ საქართველო გადარჩეს, დავრენ აღსდგეს საქართველოში კონსტიტუციური ხელისუფლება. დაუყოვნებლივ გადადგეს ეს თვითმარქვია რეჟიმები, არაადამიანური რეჟიმები, რომლებმაც საქართველო მიიყვანეს კატასტროფამდე, ქართველებო. სიტყვით მოგმართოთ ბატონი ბესარიონ მიქავა. თქვენ ბატონო ბესარიონ, გუშინ რადიო ობიექტში ფართოდ პასუხი გაეცა ყველა იმ კითხვას, რაც დავხსნათ ეს მამადაშვილის ამ საბჭოთა პროპაგანდისა და საბჭოთა იდეოლოგიის მამამთავრის, თუ შეიძლება ასე ითქვას, მამადაშვილის და მისი ახსენების წითელი ინტელიგენციის, წითელი სამთავროების გრესალურ გაჩადებებს ცხარებსა დაკავშირებით პასუხი გაეცა გუშინ რადიო ობიექტში ყველა იმ კითხვას და სათანადოდ პასუხი და სათანადოდ ითქვა ის, რომ საქართველოში 9 აპრილი იყო გმირობის ტორტასი და გმირობის ტორტასგან გმირობა იყო სოდაჩორის და ამ გმირთა შვილების სამხოთ ზედ გასახულია და უზენესა საჭომ ქვეყანა გამოეცადა დამოუკიდებლობის აღდგენას, მეგობრებო. გამარჯვებით ქართველებო, ქრისტესთვის და ზვიადისთვის. ეს არის მთავარი შეძახილი ჩვენი დღეს, მთავარი სიმბოლო დღეს საქართველოს მოსახლეობისთვის. რამე თუ სანამ არ დაიძახეს მთელი ქართველი ერი და არ იტყვის ქრისტესთვის და ზვიადისთვის, ჩვენ თუ არ ვიბრძოლებთ, არანაირი შედეგი ამას არ ექნება. იმიტომ რომ ყოველთვის იქნებიან აქ ისეთივე მახინჯები, როგორიც აქ ჩვენ ვნახეთ ბაქრაძესა და მსგავსნი მათნიც, და ერთ ბაქრაძეს და ერთ სააკაშვილს ჩაანაცვლეს მეორე სააკაშვილს და მესამე სააკაშვილს. იმიტომ რომ ყოველთვის მოხდება ადამიანების მიერ მოტყუება, შესტენა და სხვა გზაზე გადაყვა. ეხლა მთავარი აქ ყველაფერი ითქვა, ჩვენ მოვისმინეთ მერაბის სიტყვა, მოვისმინეთ გამომშველების სიტყვა, მოვისმინეთ ზვიად გამსახურდიას სიტყვა. ბევრი მახინჯი, ბევრი მტერი საქართველოსი კიდევ დღეს აგრძელებს იმ კამპანიას თითქოს, რომ დაგვეჭირებია მაშინ ჩვენ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის და წავშოლიყავით ქაშვეთში და დაგვეწყო ლოცვა. ეს არ მოხდებოდა და იქამდეც კი მივიდნენ, იმპერია მაინც ინგრეოდა და ამიტომ ჩვენ რისთვის შევყავით თავიო. ნუ რას უკაცრავად, მე მომიყვანე თქვენ ერთი მაგალითი მსოფლიოს ისტორიაში, რომელი იმპერია თავისი დაინგრა. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ,
vinți ac aris, da vinți ar aris, da vinți ușpen samas, rom, sarcata kavshiris, tkhalebs egretsodebulma prezidentma Gorbachovma, 17 marts, danishna, egretsodebuli referendumi. Da, iqo ertadeti shekitva, gsurt tu ara, ganakhnebul sarcata kavshirshi itskhovrot. Tken rogor fikrobt, rom miego monatsileoba sakartvelos, ra mokhteboda. Vekhneboda ganakhnebuli sarcata kavshiri, chemo kargebul. Mara ertadertma respublikam Imdros, შემავალ საბჭოთა კავშირში რომლებიც იყვნენ, ერთადერთმა საქართველომ გამოუცხადა ბოიკოტი. Და ამით დარჩა ფიქცია დანარჩენი რესპუბლიკების მიერ ჩატარებული რეფერენდუმისა. Იმიტომ რომ მთავარი იყო, რომ ყველას უნდა მიეღო მონაწილეობა. Და ამიტომ მოხდა მერე 31 მარტს დანიშნა ზვიად გამსახურდიამ და ეს იყო გამარჯვება. Da, scuata șoris, tid Vaslav Havelma bdzana, ro ar qopiliqo 9 aprili, aranaeri gantavisupleba akhlo aghmosavlet Evropis ar moxteboda. Aseve me minda gitkhrat da mogiqvanot magaliti saharebidan. Rodesats matkhovari eubneba Petres da motsikulebs ro is apirebs. Jvartsmas da unda moxtes misi jvartsma da mere aghtkhova. Petre Moțiculi, Robertsats, Uhvarda, Matschovari, Eubneba, Upalo, Agarginda, imitom rest, Anchoa, Stanchoa, Lebastana, Dakao și Rebuli. Matschovari, Egrevem, Hisierat, Masuhov, Garvet, Zadara, Cemgan, Rametu, Zrahov, Kasisas, Darah, Tisas, Tminda, Georgis, Romelicari, Simbolo, Sakartulos, Bzolisa, Romelicari, Droșan, Tavari, Sakartulos, Kartulebisa, Masas naudga es tsami romel tsamze saubrobs im mudidelsub udidebules tsamze Merabkostava naudga rodesats mas unda gadaeqvita sadat mdgariqo ra ekhna ra gadaeqvita damorchileboda Diocletianes tu tsasuliqo tsamebis gzit da man archia is tsami da im tsamshi man tavis tavi qo ukdavi. Ai am tamzea saubare ce mă gargebo. Ești citeul Adamia, citeul Tminda Zedga. Da udga schideț. Rodesat dgeba. Horț, da vă mă rotuț, suț. Da tu Adamia ni horț. Ai ce-am zis horții mai îți dau teba. Mai îți mă cuteba, da țava am căhnida. Da îi sulim a sars pendilie hleba. Ca ai avihot aseti magaliti. Kibatoro, ți-am sulim ca vid cașveci. Da. Tankevi, ți-avi tot, ne nucam. Imperia ra, agar darcheboda imperia, tu dges ra, ra khteba Azerbaijanshi ra, igive Aliyevi ar batonobs, ak sakartveloshi Shevardnadze ar azis, ikatu ra, tu imash Nazarbayevi ar batonobs ikit, tu Gorbachovi kheli dar daagogmaneben Gorbachovs, a? Tu Bushma ar mogvitsota, khelakhali imperiisken, a? Tu rames sva rame khteba khalkho. Tu ar dabombes, igive am imperiis aromadgenleba Serbeti da sva kveqnebi da rats dges soplioshi khteba. Tavari is ki ar ari chemo kargebo. Tavari ari brzola. Brzoli suvisot. Aranaeri tavisupleba ar mova. Aranaeri, imidoro matkhovarma ara tu tavisupleba aramet puri shenits ki. Sakutari oplit unda moipova da brzoli. Da, are rogor, ești zemo, da, mana ce-am ogdebul. Mana ne rog, ești zemo, da, ebrae lers. Imitom Ihorov, Vertsnes, Matschovari, Romelic, Bovida, Matsaxnelat. Imitom Romisini, mie ciumne, mana nas da, matunda ta droa, ia se, hola peri, aia se, io la dmi zemo, da, rogor, matim, ormoțele în gzaze contat. Cartoleb schide, sus, hoa gzaz. Cartoleb is gza, არის ქრისტე გზა, როგორც ვიად გამსახურდია ბრძანებს. ქრისტე გზა თავისთავად ნიშნავს ბრძოლას, სიკვდილს და ჭეშმარი დაღდგომას. მითუმეტეს, როგორ შეიძლება ქრისტიანმა ადამიანმა თქვა ის, რომ მოდი ჩვენ ახლა აი თქვენ წარმოიდგინეთ დავით აღმაშენებელი თავისი მცირე რიცხოვანი ჯარის შედარებით იმ ჯართან, რომელიც მას მოწინააღმდეგე ყავდა. Da, am pus ახლა. Იცით თქვენ აქ ძალიან ცოტანი ვარ და მოდი რა ახო არ ჯობია ჩვენ დავიხიოთ უკან, იმიტომ რომ ეს იმპერია მაინც დაინგრება.
Daiga, gde ci si perioda artski axsol tukem istorias mara. Ra. Kartvelebi agar iknebode, chemo karu. Ibira burzolashi biakhats, am burzolashi adamiani izebs tavisuplebas. Mashin ra satiroa marxva, lotsva. Mai khvala mokudebit, rats ar unda ilotso, rats ar unda imarkhuro, chemo karu. Mai ts mokudebit, mai ts khvala am kvekmidan mara. Gaachnia rogori mokudebit. Rogori sulieri, sizlieri tmokudebi. Da, rashi naganiz, zala gekneba. Ai amistvis ari auzilebeli. Biakhats brzola. Porotebis cinaamdeg. Iakob mociqule kide gveubneba rom tsmena sakhmis gareshe mkudarar. Da ras artvuneba ikneboda chveni. Tu me rogorc monatsli tskhaprlis kide gveubnebit. Rom ra ikneboda is tu chven ukan davikhevdit. Sasacilo savarchino kartolebi gaiksne, kho? Rats gaaketa. Eduard Chevardnadze misam Saakashvilma Abkhazetshi, rats gaaketa. Samachabloshi Saakashvilma da rotatsinian gaxsovt, kartveli jareskatshebi dachokhili ro gvachvenes. Savarchino tu temso kho tskhinvasi. Temsoble es iqo kai, es gindo da. Es arari, amito mari 9 aprili udidebulesi dghe. Ეს არის ქართველების გამარჯვების დღე ბოროძალებზე, არა მარტო რუსეთის იმპერიაზე, მთელი მსოფლიოს ბოროძალებზე. მათ იქ ნახეს, რომ ქართველების დამარცხება ასე ადვილი არ არის. დღეს კიდე ეს საოკუპაციო ადმინისტრაცია, ამიტომ არ უნდა ადმინისტრაციას ხელანდეს საოკუპაციოს, რომ ეს 9 აპრილი ახსოვდეს ხალხს, იცოდეს 9 აპრილი, 9 აპრილი გაახსენოს, იმიტომ ეს არის მათი დამარცხების დღე. Saakashvilis damartskhebis dre, Shavardnadzis damartskhebis dghe. Imitoro mashin damartskha imperia, mashin damartskha imperiuli azrovneba. Tavari marto imperia garegnuli forma ki arari, imperiuli azrovneba, azrovneba. Imperiuli azrovneba aris, rodesats adamiani emorchileba. Sva uskhotobs khutsho kveqanas da mishkhvaze darbis. Mashin Ruseti batolobda. Dghes Anglo-Saxoni, Euro-Americuli Imperia, რომელიც ჩვენს ქვეყანას უკავის განადგურებისკენ. Აი ვისთან გვაქვს ჩვენ საქმე. Ამიტომ ერთი მეორით ჩარაცდა, მაგრამ ამი ქართველი ხალხის მდგომარეობა კი არ შეიცვალა, უარესი გახდა. Ამიტომ ჩემო კარგებო, ერთი ქართული გორსა არა ყველა აგია. ჩვენ და ჩვენს თავმავლობას და ჩვენს მომავალ თავობას უნდა ახსოვდეს და უნდა სცემდეს თაყვანს 9 აპრილს, როგორც გამარჯვების, როგორც დიდგორის სიმბოლო, როგორც თვითონ ადამიანის პიროვნების ცხოველურ გზლობებზე გამარჯვების სიმბოლო. ადამიანი, რომელიც საკუთარ ხორცზე მაღლა არ ამაღლდება და საკუთარი ხორცის გამო ის დაიხევს უკან, ის არ არის ღირსი, რომელიმე ერის კუთვნილება იყოს. ის უბრალოდ არის ერთ-ერთი ხორცი დამავალი ორფეხა, რომელიც როდის მოკვდება, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. დღეს ხვალ თუ ზეგ. ამიტომ არის დღევანდელი ანტიქრისტიანული მსოფლიო ებრძვის მართმადიდებლობას. იმიტომ რომ ერთადერთი მართმადიდებლობა არის, რომელიც ადამიანს ეუბნება და ქადაგებს და ეუბნება მას, რომ საკუთარი ხორცის მაღლა დააყენე საკუთარი სული. მერე მოდის სამშობლო, მერე მოდის ოჯახი და ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი არის სული და სულმა რომ გაიმარჯვოს და იზეიმოს, ის უნდა იყოს თავისუფალ გარემოში. არ შეიძლება ადამიანი განვითარდეს თავისუფლად, თუ მას არ ეკრება თავისუფალი გარემო. ის არ შეიძლება მონობაში გაზრდილი გახდეს ისეთ, როგორც თავისუფლებაში იზრდება, როგორც მზე ჭირდება მცენარეს და ყველას, ასევე თავისუფლების სიო და თავისუფლება ჭირდება ყოველ ადამიანს. ამიტომ ჩემო კარგებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ 9 აპრილს, გილოცავთ გამარჯვების დღეს. გაუმარჯოს დამოუკიდებელ ერთიან ქრისტიან მართლმადებულ საქართველოს. გაუმარჯოს.
გადაგება მიდინგი. მიდინგს ატარებს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო. პოლიტიკური გაერთიანება მგვარი მაგიდა, რეგიონული გაერთიანება და ეროვნული განმათავისუფლებელი წარმომადგენლები. მინდა გითხრათ, რომ ცხრა აპრილს დამოუკიდებლობის ორდენის წესთან დაკავშირებით, რომელიც 20 წელი შესრულდა და 22 წელი შესრულდა, რაც ბარბაროსა კომუნისტებმა, ქართველმა და რუსმა და საჯარო კომუნისტებმა საშინელი ორგია ჩაატარეს აქ, 22 წლის ცხრა აპრილს. საშინელი ორგია. Dar de ce s-ar mâine de ce s-ar mâine de gât? Ar să mă sfidă comunistele! Ispiri tragedia! De din vreme, tată, tată, tată! Tată, se stau scatoles! Dar ăsta e să mă sfidă mâine! Îmi se o năzebi! Patria și răbi! Ce mai de gani mațri! De ce-ți cau să o să vă iarian! Sisiri mațe rogăvă! De ce-ți boginos comunistului răzimii! Nu,
ერთადებულ პენსიას არ ვიღებთ. შენარჩუნებული აუზენა ეს საბჭოს პრეზიდიუმი და ერთადერთი გამოსავალი არის ბატონებო კანონიერი ხელისუფლების აღდგენა. ამიტომ გევარ ჩვენ აქ, ამიტომ ვიხვით ვაში ტერიტორია. ზოგი რამდენჯერმე დასაღვრეთა თქვენ გაყვანილი, ძალიან ბევრი თანამებრძოლი ამ ბრძოლაში დაგვეხუბა. ამიტომ 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქციის ხელმომწერთა სახელით აცხადებთ, აუმარჯოს საქართველოს კანონიერ ხელისუფლებას. Давай, давай, давай. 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 Давай, давай, дав